بمشوي باردن اسم قونية برشي داي بدا شي قد ليت اشياء برو خلبي شي قد ليه قابرس دي دساق وطار تفشتا قنورم გაი ჭედო ამ ყველაფერში. სოფლელი, გახმოვანებული აჯარანეთ კომის მიერ. ეს ჩემგან. ეს არ ვიცი მგონი ბიძა შენისგან. მე საყვარელია. ايه اللي غيبه درس بس ده ده بيجبا ساسملي თავისით არ დაილება ჩვენ წვეულება გვაქვს თუ რა არის ეს ლოლი შენ განზერული ხარ იცი? ერთი იმას გახედე. იცი რატომ არ გიმართლებს არასდროს? იმიტომ რომ უიღბლო ხარ. საზიზღარო პიროტყვა ამ მდგომარეობაში ვერსად ვერ წახვალ ნაბიჭვარო ლული ჯაჯიკი მანქანაში ლული ლული ახლა ვე მანქანაში თქო არ მოგცემ ჩემი შვილის დაღუპვის უფლებას მით უმეტეს მის დაბადების დღეზე სიყვარულის გამოვლენის უნარიც კი არ გაქვს მაპატია არ უნდა გავყოლოდი ცოლად არასდროს მაპატია პატარა ძალიან გთხო მაპატია საყვარელო მაპატია მერტო. მაპატი. Hey, hey, what the fuck? რეგენდა ხდება რა გჭირთ? ლული წამოდი სახში. მერტო ჩემო. ხვის საქმეში ნუ ერე ვირე. მოგედე დემი. Sorry man. მაპატი ძმო. ჯანდა ბანი. მომწონ შენი მანქანა რე. რე. ვიცი რაზეც ვფიქრობ. რამდენი დღეა გამოუყენებია? 5 თუ 6? როგორ ფიქრობ? გამიმართლებს თუ არა? აბა. მოდი გადავამოწმოთ. ადგილიდან არ გაინძრე. დაჯექი. შენ სულ პისტოლეტით დადიხარ? ეს პისტოლეტი არ არის, ეს 45 კალიბრიანი იარაღია. შეგიძლია დედა შენ შემისავიზიდო ბარათი გადასცე და უთხრა რომ მე უკვე აქ ვარ. და შენ მე ხარ?
მაბედი ეთალბა ჯობდა თავიდანვე წარმომედგინა თავი ლუქს ფელდი ინვესტიციებით ვერ დაგავებული ინვესტიციებით კი მიწა უძრავი ქონება და ასეთი რაღაცები ხომ გესმის ლუქს ფელდ და ხშირად ეჭრები უცხო ხალხ სახლებში დილის 8 საათზე არა გარიღია და მხდემ ზარიგი არ გაქვთ ამიტომ თქვენი აზრით ლამაზი ვარ უგეცრავად აი დავუშვათ ქუჩაში რომ დაგენახეთ ჩემი გოცნა მოგინდებოდათ არ ფიქრობ რომ ეს არა მე იცი ლოლი რაჯანდაბა მისტერ ფელდ 7 საათია და თქვენ უკვე აქ ხართ 5:00-ის უკვე 8 საათია მისის განდერ ლოლი ამ პისტოლეტით მასხარას გავხარ ეს პისტოლეტი არ არის ეს 45 კალიბრიანია დადე სმიდენ ვესენი 45-იანი სმიდენ ვესენი სიბნელის გეშინია რა იყო და ბლო ძალიან სიბნელია მაგრამ მოგეწონება აი ისიც გადილაგე ამის აყიდელი ფულით მოაგროვე რასაც ყიდულობდა ყიდე შეიძლება ეგეც ითქვას ზათხარ ზათხარ კი ზავეთით Сядь, Дарис. Деда Шенни. Завида. Вы стан иртет? Вигаца стан. Вин вигаца стан. Вигац типтан. Бангерис нэри манкана калда. Люкси куя. Магария. Сяся цилу вам гана тебаши. Сусто дисе гамо и гуреби рогурц деда шени. Соце гавицани гавда. Кере ламази. რაღაც ისქმა მინდა. ასეთივე საყვარელი დარჩი. იცოდით ძმა რომ ყავდა. დედა ჩემს მოკლე ლურჯი ძალიან ლამაზი კაბა ეცვა. მამა ჩემს ძალიან მოეწონა იმ კაბაში. მერაკი. თქვენ ციცით. მას თითქოს კალათ ბორთის ბორტი გადაეყლება. 7 წლის ვიყავი მაშინ და ვერ ვიგებდი რაში დასჭირდა დედას კალათ ბორთის ბორტის გადაყლება. და ჩემი ძმის მოვლენასთან ამას რა კავშირი ჰქონდა თუმცა ღიმილს ვერ ვიკავებდი როდესაც მამას ბედნიერებას ვხედავდი შემდეგ წვეულება მოვაწყვეთ სადაც სტუმრები მოვიდნენ საჩუქრებით და საბავშვო საძვალით ჩვენი სამეზობლოს ყველაზე კარგი მაცხოვრებლები შეიკრიბნენ და გარშემო ერთყნენ დედაჩემს რომელიც ძალიან ამაყად და ლამაზად იჯდა იმ ლურჯ კაბაში გამოწყობილი რითაც ყველაფერი დაიწყო dress that
მიწის ქვეშეთის ბრიზების სუნს გრძნობ? მითხარი, ეს შესანიშნავი არ არის? დამეხმარე, ობი-ვან კენობი, შენ ჩემი ერთადერთი იმედი ხარ. მე დიდი ვარ. ეს სურათები კი პატარა. სიცოცხლემ, სიყვარულემ, წარმატებამ, ლას-ვეგასი, დიდი ფსონები, დიდი ფული, ლამაზი გოგონები. ჩამოდით ლას-ვეგასში, ამერიკის თამაშების დედაქალაქში. თანახმა ვარ. არ ვარ თანახმა. თანახმა ვარ. დიდარ ხალხზე. შესაძლებლობაზე ვიპოვნო მდიდარი მამიკო. ვიყო ის გოგონა. რემინტონ სტილიდან. არ ვარ თანახმა ჩაძაღლებაზე. ნახვამდის იდიოტება. ზედ მიდიხარ. ლას-ვეგასში. ძალიან ახალგაზრდა. არა, უფრო სწორედ უმანკო არ ხარ ლას-ვეგასში მოგზაურობისათვის თან მარტო. არა. და თქვენ მისტერ სად მიდიხართ? მე მისტერი არ მქვია. ედი ვარ. ედი. შენ რა გამოიქეცი? არა. მე მამამ მიმატოვა. მართლა? კიდე, დედა გარდამეცვალა. მონაზვნები მზრდიდნენ და იმათ მათ მიმატოვეს. ახლა კი აქ ვარ და შიშის გამკანკალებ. როგორ გამოიყურება მამა შენ, იქნებ ნანახი მყავს. მერთო, რას მიმზადებ? ასე უნდა იჯდედა დრო ატარო თუ ჩაჯდომის უფლებას მომცემ. კარგი, გეყოფათ გომა, ჩაჯიქი. რადგან ორივე დასავლეთისკენ მივემგზავრებით, ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. იდი, დრო არ იცდის.
შეიძლება რაღაც გითხრა? მიდი. ფეხისა დაიზიანე. როდეოზე ცხენებს წვრთნიდი. ადრე ცხენზე ჯირით წავლობდი, მაგრამ მივხვდი, რომ საჩემო საქმიანობა არ არის. შია, შეგვიძლია რუბინში გავჭირდეთ. ნამყოფი ხარ იქ? არა. ღირს იქ მისვლა. ამბობენ ვარსკვლავური სენდვიჩები აქვთ. შენ შეგიძლია ვარსკვლავი იყო? სენდვიჩის ვარსკვლავობამდე კი ნამდვილად ბევრი გაკლია. შეიძლება გთხოვე, რომ არ გამომხედა? რაღაც არ ჯდება. რა? თუ შენ მეძავი არ ხარ? ესე იგი მეძავიც ვარ. ზედმეტად სექსუალური ხარ. უკაცრავად? თან ბერიც. დიდი მაქვს თუ ბერტლობა რაღა? ორივე. ყოვლის მცოდნე ყოფილ ხარ ხეიბარო. მისმინე. კიდევ ერთხელ თუ ასე მომმართავ, გადაგაგდებ და შემდეგ გადაგივლი მანქანით. გაიგე? თქვი. მიდი. თქვი მეთქი. გადამიშვე. გარი მარჯვნივა, რაც გინდა ისკენი. ხეიბარი. All the time will come up when the winds will stop and the breeze will be cease to be breathing like the stillness in the wind before the hurricane begins, the hour that the ship comes in and the sea will split and the ships will hit and the sands on the shoreline will be shaking and the tide will sound and the waves will pound and the morning will be breaking. ომერდა. რასაც გვე თავზე დამაფსით. ჯანდა ბაბადარა. ასაყვერელს თუ გააგრძელებ, ყველას დააშინებ. დაიცადეთ. ფეხზე დამდგარმა როგორ მოშარდეთ? ამისთვის აუცილებელია ჩაკუზვა. ეს ხომ აუცილებელია? აუცილებელი არ არის, მიზანი თუ გაქვს. ფეხებს მიმართულება საძლევ. განზეწევდა ეგ არის. უმჯობესია ის თქვა, აქ როგორ მოხდე. ბიჭობე. მეგობარ ბიჭთან. არა ბიჭთან, რომელსაც ვუყვარვარ. Fell in love with me. But, ხა? მან დამეყვერა, მე კი თვალებში ვუყურებდი და მოთხარი გამიშვიდა. მან თხოვა დარჩენილი ყავე. მე ხვეწებოდა, მაგრამ არა მე. მე ის მივატოვე და სულ მარტო დავდავე. შესანიშნავია, ალბათ დროებით პატარა. არა, არ მოიცადეთ. რა გინდა? შეგიძლიათ ამიყვანოთ? მარტოც კარგად ვარ. Where are you headed?
სად მიდიხარ? ლას ვეგასში. არა. აი. If you think I'm თუ გონი რომ სიკეთეს ვაკეთებ ძალიან ცდები. მიდი ჩახტე მანქანაში. არა, რა სამბობთ, რა სიკეთე. უამრავი ფული მაქვს ამაზე არ იდარდოთ. არ ღირს პატარა ამ თემაზე ხმამაღლა ყვირილი. რა თემაზე? იმაზე რომ ბევრი ფული გაქვს. ამით ხომ თავს იწვა. გესმის ჩემი? გესმის? კი. კარგი. მოყვარული არ მჭირდება. რა ქვია პატარა? ლოლე. ლოლე. ეს რა სახელია? საბრალო. გეტყვი ეს რა სახელიცა? უცნაური სახელია და ნაძლევს დავდებ შენს უცნაური ხარ. დაში რა ქვია? გლენდა. ეს უკვე სახელი არა? ლამაზი. ყოველთვის მომწონდა. საიდან ხარ ესე? უმბარი. რა? პარიზი. კი. ძალიან სასაცილო ხარ პატარა. აბა, იმ ბიძემ მომიყვები შენ რომ დაადე. როგორ გამოიყურება? სიმპატიური მაინც არის. ტიპი ორი კოვბოია. აფრინავს კიდეც. მომის მინე პატარა. იმის დრო არ მაქვს რომ ახლა დაგარიგო, მაგრამ ზოგადად დედები ურჩევენ ხოლმე შვილებს რომ თავის შორს დაიჭირონ ასეთი ბიჭებისგან. პირველი რაც. რამდენი წლის ხარ? 13. მიდი. ვიცი რომ გასინჯვა გინდა, არა? ადრე თუ გვინ მაინც გააკეთებ ამას, მაგრამ ეს მოხდა მსუქან ტიპთან, რომელიც გაგი მას პინძლდება და ამას სიყვარულს დაარქმევს, ან რამე ამ დაგვარი მოხდება. როგორ გამოიყურება მამაშე, ნიქნებ მე მას ვიცნობ. რა იყო ლექსიკონის გიყიდა? კი, რა თქმა უნდა. ვარ. ასე მგონია. შეგიძლია ქარს მოაფარო? გლენდა, შენ ეკლესიაში დადიხარ? ეკლესია შავგურამნებისთვისა. აი, ახლა ამას გავაკეთებთ. თვის გამყიდველი. Thank you.
ხობა ბაბა გააქვთ ბატანა. ეს აღარეო. აი აქ არის. გამა მარტვი. ჯანდაბა, გლენდა. ფლადის არ არის რასაც გეკმამდე, მაგრამ მომაშარე, მომხსენე. ჯანდაბა. ჯანდაბა. დარია, არ ვიცი. საერთოდ თავში როგორ მოგივიდა ეს გეკმა. ფილმში ვნახე. დამოდი. სასწრაფო უნდა გამოვიძახოთ. მოკეთე. ასე მისი დატოვება არ შეიძლება. შეგვიძლია. არა. დილეტანტი, მომისმინე. რა უფრო საეჭვოდ გამოიყურება ორი გოგონა, რომელიც მომოკვდავი კაცისთვის სასწრაფოს იძახებს, რასაც ყველა გააკეთებდა თუ? ასე დავებენ. მოწმეებიც არ არიან. და მიაქვთ მთელი ფული? კიდია. გლენდა, მომისმინე. შენთვის რა აზრი აქვს? ამ ყველაფრით ვერ ვიცხოვრებ. ეს საშინელება. ჩემს გოგონას საშინელი ფსიქოლოგიური ტრავმა აქვს. ჩვენდა გეხმარებით. ძალიან გვიყვარდა ეს მოხუცი. ზევედით. ნახვამდის. მე არაფერ შუაში ვარ. მას უბრალოდ გულის შეტევა დაემართა. ის გამოკეთდება ერთ საათში. ის კარგად იქნება. რა თქმა უნდა, ეს გამოჯამრთელდება. კარგი, რა ხომ გაიგემოთ შტატში საუკეთესო სასწრაფო დახმარება ყავთ. მეც კი მსმენი ამის შესახებ. ვფიქრობ, რომ ეს შესაძლოა მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო სამედიცინო დაწესებულება იყოს. ღმერთო ამას მე ვამბობ. გინდა ვილოცოთ? მე ხედავები? სიტყვები აკონტროლე ბავშვო. მომეციხელი. თვალდახუჭული დიდხანს ვერ ვატარებ. მერტო გთხოვ. არ მოკლა ეს კაცი. ჯერ. საუკეთესო სურვილებით გლენდა. ამინ. გლენდა კიდე გვაქვს? არა პატარა, არა. Bowling lady. Gargi. Raga tsaydu muzga gandop. Mismen. Ke. Raga tsxriki arsebobs im dgomareobistvis. Rashi sakhla kharshen. Idzirebe. ვხედავ, რომ იძირები საყვარელო. ჩაცეკლული ხარ ერთსა და იმავე აზრზე. ისე როგორც სიმღერა აგეგვიადება ხოლმე, მართალი ვარ? კი. კარგი. მინდა, რომ დისკი შეცვალო გონებაში. ერთ ფიქრს ანაცვლებ მეორეთი. გაიგე? რა მომხიარული ჩარტე. გაიგე? რა მომხიარული? აქ იმისთვის ვართ, რომ გავერდოთ. მიდი. მაკიაჟი შეისწორე. ვისკი გიყვარს? არა. შენ რა კომუნისტი ხარ? ისე შენ ხომ ფული გაქვს და მოგეკრობიან, აგეკიდებიან, შეეცდებიან, რომ მოგბარონ. სულელი ფულის სტომრით ადვილინა დავლია. ასე რომ არ დაგავიწყდეს. გადაგღალე? არა. უმჯობესია შეეწერო, რასაც ვამბობ. ჩემი რჩევები ფასდაუდებელია. მოკლედ განდივარ. ბასო შეასწორეს ანამ ოულინ კლეინი დაგიძახეს. მოგვიმეძახიან. ეს ლულია. მე ვეინი ვარ. სასიამოვნოა.
ესე იდგები და ელაპარაკებ თუ რამე შემოგთავაზებ დასალევად. მადლობა. გამარჯობა პატარა. გაიღიმე. შენთვის სიურპრიზი მაქვს. სიურპრიზი. ლოლე, მან ქანიდან მოიტანე. იცი რაც. თვალები დახუჯა. შენ წმინდანი ხარ, მოგწონს? რადგან მსვამ, ესე იგი. ერთი ამა შეხედეთ. რესენ ხაობა. შერა მე მითვალთვალებ. როცა დასავლეთით მიდიან განწირულები არიან შეხვედრისთვის. არ მოგწონს და გეზი შეიცვალე. ცოტა დაგვირბებით უნდა შეარჩიო მეწყვილე. ჩვენ საქმეში ნუერევი კობოი. იცი ვფიქრობ რომ დღეს მეც და შენც ორივე მარცხენა ფეხზე ავდექით. რამე მშვიდობის. დაეცადე კოშმარების გარეშე ჩაიაროს. მემფისიდან ამხელა დათუნი ამისთვის ვატარეთ რომ რაღაც ოროში დაგვეტოვებინა. მითხარი პატარა. იმედია შენ სურათს განცხადებების დაფაზე დაკარგული ბავშვებისთვის განყოფილებაში არ ნახავ. არა. უსიამოვნებები არ მჭირდება. მე რომ არ დამაბრალონ რომ შენი სურვილის საწინააღმდეგოდ გაგიტაცი მონობაში გასაყიდეთ. რატომ უნდა მოგატყუო? მეგონა დაგეხმარე მაღაზიის გაძარცვაში. გარგი. გარგი. ხედავ ამ ადგილს. დაივიწყე. იქნებ ღმერთ მადამისმა ყველა ანგელოზმა შეამჩნია ის ლურჯი კაბა. რადგან ბავშვს რომ თან დაყოლილი გულისმან კი ჰქონდა ყველამ ვიცოდით, რომ ყველაფერი ცოტა დასრულდებოდა. ის იყო ბიჭი, მაგრამ არა ისეთი, ვისთანაც ბურთის თამაში შეგეძლებოდა. ის უბრალოდ ზეცისფერი ბიჭუნა იყო. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ ჯეიმს დინან ფილმიდან გიგანტი, რომელიც ქუცი ხსნის მზის ჩასვლის დროს გაქრობის წინ. მაგრამ როდესაც რაღაცეებს ერთმანეთთან ვერაფრი დაკავშირებ, ის ხდაგრჩენია უყურო მას ინკუბატორში გამომწყდაღოს და ხვდები რომ არაფრის შეცვლა არ შეგიძლია. ამ ფიქრებში მიმზიდველი არაფერია. გაიღვიძე ძილის გუდა. ესეც ასე. ეცადე არ გააფუჭო. რა ჯანდება გლინდა? გამარჯობა ჩამოთქმელა. გამარჯობა თოჯინა. ეს ვინ არის? მე ლოლია. ლოლი.
ძალიან ლამაზი სახლია, მისტერ. მისტერ, ლოიდი მქვია და ასე მომართე. არ გვინდა ოფიციალურობა, შემოდით. შემოდი. მოგბრძანდით. ერთი დღით დააგვიანე. პატარა, ხოიცი ჩემი მანქანის ამბავე. ძალიან მომაბეზრა თავი. მეცუკა. არ შეხედო. არ შეხედო, თითქმის დაასრულე, გაგიჟდები რომ ნახავ. შებრუნდი, შებრუნდი. ძალიან მოგეწონება. მისტერ ლოი, შეიძლება ერთი წუთით გლენდას დაველაპარაკო? რა თქმა უნდა, ბადერა. თალკე. კალური საიდუმლოებები. მესმის. სასმელს მოგიმზადებ. გლენდა ის აქარის. ვინ? ის ბიჭი. აი ამაზე ვლაპარაკობდი. ის მითვალთვალებს. არა, პატარა. ის მე მითვალთვალებს. მთელი ცხოვრება მითვალთვალებს. გოგონებისთვის სასმელი. ის შენი ყოფილია თუ? ვინ რას დალებს? შენ შერლი დემბლი. სადღეგრძელოდავლიოთ. გაუმარჯოს ჩემს სიამაყეს და სიხარულს. მე მას ლოიდის ლაგუნას ვეძახი. მოგწონს აყვარელო? ძალიან ტკბილი ხარ ჩემო ადამო. ერთადერთი ხარაც ბედნიერებას მანიჯებს. ეს სიმართლე არ არის. ჟენდება კინაღმ დამავიწყდა. ესე დია. ისე უკეთესოა. მექსიკელივით მუშაობს და ინგლისურად ლაპარაკობს. სასიამოვნოა. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა. თქვენი მეუღლისგან ბევრი მსმენია თქვენზე. არ გირსკების დაწყება, ბოლომდე ამის გაკეთება შეუძლებელია. გაჭერდი. მე მეფიქრობ შენს დაწინაურებაზე. ჩემი პირველი დამხმარე მინდა რომ გახდე. და ლუის რას უპირებ? ჯანდება იქ. მე არ მაქვს ძვანება რათი. დადგის სასმელი, მოდი ვიცეკოთ. Keeping us apart. How can we be wrong or whatever the damn words are? ძალიან კარგია. იქნებ ჩვენს გვეცეკვა. როგორ მიყვარს ჩვენთან ცეკვა? მართლა ლული. მითხარი. გულწრფელად. როგორ მოგწონს ბარი? თან გაითვალისწინე რომ ყველაფერი მოვიარე ამის მოსაძებნად. შენ როგორ ისაყვარელი ხარ? პატარა წამოდი გარეთ გავედეთ. შენ ცაყვარელი ხარ? წამოდი. წამოდი. რეგენდება. ეს რა არის? ედი. გეკითხები. რეგენდება ეს? რა არის? გაზიანი სასმელი. მართალია მერე? ეს არის გაზიანი სასმელის ბოთლი. მაგრამ რა ტიპის გაზიანი სასმელია ეს, ეინშტეინ? სკვირტი. რა თქვი? სკვირტი. მართალია? ეს სკვირტის ბოთლია, მაგრამ... შენ ხსმენია ოდეს მე სასმელზე? Seven squirt. მთელი შენი ცხოვრების განმავლობაში ოდეს მე ხსმენია? ხსმენია, ვინმე მისულიყო ბარში და ეთქვა კეთილი ინებეთ Seven squirt. არა. არა. არა, არა, სერ. ჯანდება. რა გჭირს? ახლა ვეჩემს მეუღლეს მოუბოდიში და ზოგვის მცდელობის გამო რომ მას სევენაპი არ დაალევინე. არაფერი ასაყვარელო. ეს მნიშვნელოვანია. გაკვეთილს ვასწავლი. გამოდი ბარიდან, შეხედე თვალებში და გაიმეორე. Now.
Repeat after me. Gai meore. Glenda, მე ძალიან მწუხარ. მე აღარასდროს აღარ გავაკეთებ 7 აპის ეკონომიას. Scout-ის სიტყვას გაძლევ. Glenda, მე ძალიან მწუხარ. მე აღარასდროს აღარ გავაკეთებ 7 აპის ეკონომიას. Scout-ის სიტყვას გაძლევ. Scout's on. Gergi. Gergi iqo. Shveniyeri. Akhla dabrundi samzareuloshi da 7 api mogvitani. Cowboy. Ez zedmeti iqo, magram. Khandakhan viskisats ki verasxams esierat. Ხედავლული, ყველა სჭირდება სწავლა. მომართალი ვარ, გლენდა. დიახ, სერ. ისინი უნდა გატეხო. როგორც ბებერ ცხენებს. გაკვეთილი უნდა ასწავლო. ისინი ვერაფერს ისწავლიან. უნდა დალიო. დაამატო ყინული. და მოურიო. აი ეს არის ნამდვილი სასმელი. აი ეს არის ნამდვილი სასმელი. აი სასმელი, წამოდი ლული, რაღაც მინდა გაჩვენო. გაგიჟდები. წამოთხე, ედემის ბაღი. ჩემი მოგონილია და ყველაფერს მე ვაშენებ. აუზი ბაღი. შეიძლება თქვენგან დავრეკო? რა თქმა უნდა, ტელეფონის სამზარეულოშია. გალაგარით არ დარეკო. ჩემს მეგობარს ზაიდენ იცნობ. რაზე მელაპარაკები? იცი, რაზეც გელაპარაკები. სიმართლე გაინტერესებს? არა, მომატყუეთ ერთხელ. გონი მე შენ მართლა გაწყენინე. ეგ უკვე ძერცულია, ძერცული. ახლა გალაქსი უნდა წავიდე საქმეებზე და გლენდას უნდა რომ ჩემთან ერთად წამოხვიდე. ისინი რომ ისინი ხომ გესმის მარტო რომ იყვნენ. შენ ხომ არასდროს გინახავს კუროტ ვაითი? მათ ყველაზე დიდი ზომის სასმელები აქვთ. მართლა ძალიან დიდი. იქ ცნობილი სახეებიც მიდიან ხოლმე. ჩემი ყურით მოვისმინე. მიდი ლული. წერილს დავტოვებ და ისე. მოიცადი აქ იყავი. მალე მოვალ. დამელოდი. Warned
მე გაგარ ფრთხილი. შენი ჯერია. იყიდო დასალები. არა, არ მინდა მე უღლეს ვაწყენინო. აბა რა უქნეთ გავავარ მაგოთ? ფიქრობ რომ ასეთი გულუბრყვილო ვარ? არა, მაგას არ ფიქრობ, უბრალოდ მიმეჩნია რომ ჯელტმენმა მეორე შანსიც უნდა მისცეს. ასეც ვიცოდი. ხურდები ნელ-ნელა. რამე დაკარგეთ გოგონა? ხომ გთხოვე მანქანაში რომ დამლოდებოდი. მისტერ მისია კოფნარ შეიძლება. ხომ არ ჯობია ლოიდთან დაბრუნებულიყავით? ლოიდ ნეში? კი, ლოიდ ნეში. თქვენ მისი მეგობრები ხართ? Yeah. Eddie, მისი მარჯვენა ხელია. He's Lloyd's right hand man. Მერტელია? კი. Lloyd-ის მეგობრები ჩემი მეგობრებიც არიან. მადლობა. რას იზამ? გოგონა ნამდვილი ოქრო გამოდგა. Hot damn. მერტო. მოდი აქ და გადაიხადე შენი წილი. როგორც ჯელტმენი მოგცემდი გამოსწორების შანს, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული რომ ამის თავი გაქვს. ორიგინალი კუდები არ მოგცანს? არა. კალების საპირფარეშო. გამიშვე. გამიშვე. გამეცალენა ბიჭვარო. გამიშვე. ნა ბიჭვარო, გამიშვე. ჯენუსტვენ? ჯენუსტვენ? უსტენს და მუშაობს. შენ რესულ გაგიჯდი? გამიშვე.
არ დავიწყებ იმაზე ლაპარაკს, რომ ყველაფერი მას შემდეგ დავაგერეთ, შენ გამოჩდი. შენ ხარ დამნაშავე. შენ არ გაძლევს იმის უფლებას, რომ როგორც ეფასიანი მეძავე ისე გამყიდო. შენ გონი არ შენ გაყიდვას ვაპირებდი? მატყუ არ ხომ დაინახე, როგორ გამომყვა ტუალეტამდე და რას უცდიდი ამ დეხანს. რას? შოუს? მოკედე. რა? იქნებ არ დამინახავს, როგორ გამომყვა. ამაზე არ გიფიქრი არა? სისულელე. არ დაუნახავს. რა გონია? გულუპრილო გოგონა ვარ ოკლაჰომადან, რომელიც ამას დაიჯერებს? ოკლაჰომაში ბევრი კარგი ადამიანია, ლული. რა? ოკლაჰომაში ბევრი კარგი ადამიანი ცხოვრობს, გოდო ფიქრობ, მათ არ მოეწონებათ ასე რომ ლაპარაკობ. ედი, ვიღაც უკბილო მახინჯთან ერთად დამდოვე ტუალეტში და ახლა შენ მე მანერებზე მელაპარაკები? ადამიანების მახინჯებად მოხსენიება არ არის კარგი საქციელი. გიჟი ხარ. გიჟი. ფსიქოპატი ხარ. ოდეს მე გიფიქრია იმაზე, რომ ყველაფერი არის ამ ქვეყნად. რომ ვიღაცამ, ვინ შენზე ორჯერ დიდია, შენზე მეტი იცის. გიფიქრია? ის ნამდვილად ვეცი, რომ იმ ხეც ოკლაჰომადან ჩემი გაუპატიურობა უნდა და იქ მხოლოდ შენს გამო აღმოვჩნდი. იმედებს მიცრუებ. იმედებს გიცრუებ? იქნებ მითხრარიდი. შენით რომ დომოდა საფასურის გადახდა, რატომ გადაგარჩენდი? შემდეგ ჯერზე უბრალოდ მანქანაში იჯექი. გინდა ნაყინი? ახლა ნაყინის ხსენებაზე უნდა მოვლბე. კი, რა იყო რომ? არ მინდა ნაყინი. არ მიყვარს. კარგი, რა ყველას უყვარს ნაყინი? არა, მე არ მიყვარს. და იცოდე რომ ყველას არ უყვარს ნაყინი. ვიცოდე? ხო, უფრო სწორად გაითვალისწინე. აშკარა ძალიან განათლებული ხარ. ლამაზი და ჭკვიანი, საოცარი დანდემია. შენ ფიქრობ, რომ მე ლამაზი ვარ? შენ რა ხარ? კარგად გაიგერეთ თქვენ. მე ფიქრობ, რომ... კი, თუ არა? ეგ შენი პირი რომ არა ზოგიერთი ადამიანი? მე არა, მაგრამ ზოგიერთი საკმაოდ კარგ და ლამაზ გოგონა ჩაგფილდა. პისოსავით. ესე იგი გინდა ნაყინი თუ არა? არა. არც მე, მოდი წავიდეთ აქედან. ორი წუთი. უკან მიუბრუნდეთ. მალე დავბრუნდები. ზამხვალ? ზამოდი, მეგობრებს გაგაცნობ. საინტერესო არისთვის. შესანიშნავია. როცა გთხოვ, რომ მანქანაში იჯდე, მაშინ გადმოდიხარ. და როცა გეუბნები, რომ წამომყვე, მანქანაში რჩები. ყველაფერი უკუღმართად უნდა გთხოვო? ასე რომ გთხოვ საყვარელო. და არჩი მანქანაში, გევედრები. ძალიან ჯიუტი ხომ არ ხარ? დარწმუნებული ხარ? გამარჯობა გოგონებო. გამარჯობა.
რომ გეუბნებოდი რომ ქალაქში საქმეები მქონდა. სადაც გინდა იქცადე. კარგი. ვიფიქრე და გაინტერესებდა ის რომ გლენდამ დარეკა დევილ სლაიჩი გველოდება სასტუმრო 6-ში. სასტუმრო 6-ში? ლოიტანი ჩუბაში გარეთ. მან თქვა რომ რაღაც აქვს შენი. ამას გარდა შენთვის რაღაც მაქვს ნახე? შეხედე. ეს შენთვისა. მიდი ლული. არ მოგწონს. ვარდისფერია. მიდი. მიდი და. სამომავლოდ გაითვალისწინე რომ აუტანლად მძულს ვარდისფერი. ასეთი გამოთქმა არ არსებობს. რა? აუტანლად მძულს ეს გამოთქმა არ არსებობს. კიდევ ერთი სიტყვა რომ გავეგო აქედან სასტუმრომდე მანქანიდან გადავალ, გაიგე? Understood? იცი რა. ვფიქრობ რომ მოგწონ ვარ. მაგარი. ვიკრო ბრუმ შენ მე გაინტერესებ. მაინტერესებ? Of note. ჩემ თანთავს გარგად გძნობ. თან ძალიან გარგად. ყველა საერთ გავხარეთ. განსაკუთრებული ხარ. ولا سيريس رات يقوا ميدو ماري تزونا بليندا ساتاريس يادغاتياك يكنيبا خالي غابا مويزما جيمو قلبدان واش جيمي تكون دامي ساتشوكاريا დარწმუნებული ვარ იმ კაბაში სექსუალური იქნები. შეიძლება და კინო ვარსკვლავი ყოფილიყავი. მიდი. მოიზომე. კარგი. Эди. Шен тквы ром Глендам дарек, ара? Да. Эди. Ротис дарек а Глендам. Эрти шен став шехеде. Эди Глендам ротис дарек а. შენ უკვე დიდი გოგო ხარ. ლული. შენ რაღაც უნდა იცოდე. გლენდას ველაპარაკე და მითხრა რომ შენი იყოფნა არ იყო კარგი იდეა. ლოიდის გამო. და მან თქვა რომ წემო მიყვანე. აბედი. არა. გლენდა მას არ გააკეთებდა. შეძლო.
მან თხოვა რომ შენთვის თვალყური მედევნებინა. მას ძალიან გაუჭირდა ამის გაკეთება, მაგრამ მას უნდოდა შენზე მეზრუნა უსიამოვნებაში რომ არ გაბმულიყავი. არ მინდა ილუზიები დაგიმსხვრიო, მაგრამ მან ამისთვის ფული გადამიხადა. მითხრა რომ აქ დაგხვდებოდა, მაგრამ როგორც ხედავ, ისაკ არ არის. ლენდა მატყუ არაა საყვარელო. ყინულის მოსატანად გავალ. როგორ ფიქრობ, მას ის მდიდარი მხეცი უყვარს? არ ვიცი. გამიშვი, არ გავიქცევი. ფრთხილად ამ რაღაცამ შეიძლება ჩაკლობოს. რა ქვია? მე ლოლი ვარ. ჩემი სახელი არ გაინტერესებს? გარგი, მაინც გეტყვი. მე კლემენტი ვარ. ხო, საოჯახო სახელია. სასიამოვნო იყო შენი გაცნობა. შენ თამაში კატეგორია იცი? მარტივია ძალიან. ბანკოს თამაშია. და კატეგორია რატომ ქვია? იმიტომ რომ რამდენჯერაც ვალეტი ამოგივა, კატეგორია უნდა მოიფიქრო. რომელი? ნებისმიერი მაგალითად საქონელი მაღაზიაში ან როგ ჯგუფები ან ბანის მიხედვით, და ასე სანამ ვინმე არ დანებდება ან გაიმეორებს, მე კი უნდა დალიო. უნდა დავრეკო, მაგრამ ნომერში დაბრუნება არ მინდა ფულის გამო. ასე მოვიქცეთ. მე მოგცემ ფულს, თუ მეთამაშები. ბევრი მაქვს, ძალიან ბევრი. მოსულა? კი? ზამოდი. კარგი, ვითამაშოთ. მეფე. მეფე, ბიჭების მამენ. გასაგებია. დედოფალი. გოგონების მამენ. ვალეტი კატეგორია. კატეგორია ფაბები. შვენიერი კატეგორია. რომელია შენი საყვარელი ფაბა? კაპიტან კრანცი. შვენიერია. შენ დაიწყე. ფილმები. რომელი ფილმები მომწანს? ფილმი გადარჩენის ყურენა ნახი გაქვს? კარგი. ბერტ რეინოლდსი მონაწილეობს. შვილდი. იქ ბერტ რეინოლდს გადარჩენა ცოტა დააგვიანდა. რა? ხო, დააგვიანდა. არ ვიცი. მართლა? ხო, რაღაც მსგავსი. ისევ მევსვა. ხა. კატეგორია. იმ გოგონებს რა სიტყვებისაც გული გაუტეხა. გვიანური სულა. ნახოთ ერთი. მოდი უფრო საინტერესო რამეებზე ვილაპარაკოთ, მაგალითად ვარსკვლავური ომების გმირებზე.
ჯობია დავლიო. კატეგორია საშიში ისტორიები. ნამდვილი ამბავი უნდა იყოს. შენი ძამოსვლის დროა. უგეცრავ ცერ მე კლემენტი ვარ. ედი რექტორს. ედი. შენ მას არ მოსამხარ. დამოდი ლული. დამოდი. ყველაზე ეფასიანი ხალხი დედამიწაზე მდიდრები არიან. დიდრები მდიდრდებიან, ღარიბები კი უყურებენ. ის მდიდარი შენერგი მსახურებს. მას მხოლოდ ერთი რამ უნდა. ეს რომ იცი? აბა ვინ მიმსახურებს? შენ? იქნებ ერთმანეთს მიმსახურებთ, ლული. იფიქრია იმაზე, რომ ჩვენი სულები გადაეკვეთნენ სამყაროში და ეს შემთხვევით არ არის. იფიქრია? მე და შენ. ამას სერიოზულად ამბობ. კი, სერიოზულად ამბობ. არა, ხუმრობ. რა იქნებოდა თუ სერიოზულად გეუბნებოდი? მეტი გააჩერე. მანქანა გააჩერე. იმ დიდარი მამიკოს ბიჭიდან მიდიხარ? კარგი, შეგიძლია მომისმინო. თუ შენ ფიქრობ, რომ ოდეს მე შევიყვარებ, არსად მიმავალ. მომავლის არ მქონე ხეიბარს. ისეც როგორც ჩვენ ხარ, ეს არასდროს მოხდება. გააჩერე მანქანა. გაჩერდი ლული. დარჩი ჩემთან. არ შემიძლია. მაბადე. ხო, დარჩი. ლული. ნივთები, რომლებიც შეგიძლია იპოვნო საოჯახო მაღაზიაში. ა. ავეჯი. ბ. ბალიშები. გ. გასკურა. დ. დანა. ე. ეტლე. ვ. ვაზა. ზ. ზარდახშა. თ. თეთრეული. ი. იატაკი საფარი. კ. კომოდე. ლ. ლარნაკი. მ. მაგიდა. Ah!
დამეხმარეთ. დამეხმარეთ. ეს რა ჯანდაბა. რა ჯანდაბა. როგორ დავხოცეთ ჩვენი კატმები? ყვავილები მოგიტანე. როგორ მოგწონს შენი ახალი ვარცხნილობა? ფერი მოგწონს? ვიფიქრობ რომ ლამაზია. ვიცი რასაც ფიქრობ. ის რაც მოხდა არ იყო სწორი. არ იყო სწორი, ვიცი. პირდები ღმერთია მოწმე, რომ ეს აღარ განმეორდება. და ვფიქრობ, რომ შენ ანგელოზი ხარ. ნამდვილი ანგელოზი. ღმერთმა გამოგზავნა, რომ ჩემი ცხოვრება შეცვალო. უკეთესობისკენ შეცვალო. მე და შენ როგორც ბონი და კლაიდი ისე ვართ. ლული იმის დასამტკიცებლად, რომ ამას მართლა ამბობ, ხელებს გაგითავისუფლებ. მე შენ ზიანს არასდროს მოგაყენებ. პირობას გაძლევ. აღარასდროს გაგკოჭავ. შემომხედე. აღარასდროს გესმის. მხოლოდ მაშინ, როცა წავალ. მე შენზე ყოველთვის ვიზრუნებ. არაფერზე ინერვიულო. არაფერზე. ყოველთვის მოგივლი. რაღაც მოგიტანე. შენთვის გავაკეთე. ქალაქში წავედი და ეს გაგიკეთე. მოგწონს? ხომ მაგარი რაღაც არის. მოგწონს? რა თქმა უნდა. მთელი დღე ველოდებოდი ეს, რომ შენთვის გადმომეცა. გამარჯობა, ბო. რემაში მეგონე. იქ მივდიოდი. შეიძლება შემოვიდე. გარლი როგორ არის? ტული ასე გიაქვს. გამარჯობა. დროს ჭირდება. აქ დიდი ხნით ხარ? გარკვეული პერიოდი ვაპირებ აქ ხოფნას. რა იყო? ბევრი საქმე მაქვს და შეიძლება ოთახი დამჭირდეს. ვიფიქრე, როგორც სტაბილური კლიენტი რაღაც პრივილეგიები მექნებოდა და იმდენ ხანს დავრჩებოდი, რამდენიც მინდოდა. რა თქმა უნდა. ეს თქვენი ბროშურებია, მისტერ? კი, ასე მგონია. თქვენ საკუთარ კათმებს ხოცავთ? მარტივად. სულ არ გეცადებათ? არა. სახელებს არ გმევთ მანამდე, სანამ უკლავთ? არა, მხოლოდ მკვლელობის მერე. გასაგებია. საუზმე და ვახშამე. ხომ? თავს გავფრთხილდი. დროებით, ბო. წყეული ბო ჰოპკინსი. წყეული ბო ჰოპკინსი. ჯანდაბა. ჯანდაბა. ედი, სადვარდ.
სათვარდ. ეს ველური დასავლეთი ესაგვარელო. ჩემი ჩაშვება სწადე. ახლა წიწილებზე რომ ლაბარაკობდი. მე შენგენდობი. ჩვენ ველოდებოდით სანამ ჩემი ძმა ინკუბატორში ყავდათ მთელი სამი დღე. სანამ არ გადაწყვეტეს რომ ეს სამყარო საერთოდ არ იყო მისთვის. ნაი ჩემი პატარა დამიკო აღმოჩნდა ღამის საშე. საინტერესოა ოდეს მე შევხვდები თუ არა მას. ყველაზე სულელურ თამაშსაც კი დიდი სიამოვნებით ვითამაშებდი მასთან ერთად, რასაც მოინდომებდა მართლა. ხანდახან ვფიქრობ, როგორი იქნებოდა ის ახლა, როგორ გამოიყურება. გავფრინდებოდი მასთან ერთად ამ პლანეტიდან და იქნებ ჩვენი საკუთარი პლანეტა გვეპოვნა მეფეებით, გოვბოებით, სასახლეებით. ჩვენს პლანეტაზე იქნებოდნე მეკობრეები, დრაკონები. ჩვენ კი ვითამაშებდით ძველების როლს, დეტექტივების, ძარცველების, დამნაშავეების. ღმერთო, დრაკონებს რომ ყოველ დღე დავხოცავდი ჩემი პატარა ძამიკოს გამო, ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი. ეს აქ მოხდა. ზუსტად აქ. შენი ასაკის ვიყავი. რძე არ მქონდა პირზე შემშრალი. მაგრამ მეგონა რომ აქ ყოფნა მინდოდა. იმიტომ რომ ჩვენი ერთმანეთი გვიყვარდა. მაპატია ლული. ვიცი ლოლი, ვიფიქრე რომ მე მეგონა რომ მარ შემეცლო მის გარეშე. ვერ დავიძინებდი, ვერ შევჭამდი, ვერ ვისუნთქებდი და ის ბიჭი ვისაც შენ შეხვდი, იმ ანგელოს. ის ჩემი ბავშვია. ჩემი დაედისი. სწორედ მაშინ მივხვდი რომ უნდა წავსულიყავი მისგან. იმიტომ რომ არ ვიცოდი ედი რას მოიმოქმედებდა. რაც გავაკეთე ყველაფერი მისთვის გავაკეთე. არ ვიცი მართალი ვიყავი თუ არა და სწორი იყო თუ არა რაც გავაკეთე, იმიტომ რომ ყველამდე ვიყავი ამ ყველაფერში ჩაფლული. შენ მას ფული გადაუხადე რომ შენგან წამოვიყვანე. მან ის გითხრა. მე მისთვის არაფერი გადამიხდი. შენ ამას არ გაგიკეთებდე. ის ავადმყოფია. არავის ვუსურვებ მის ნაერს. შენ ჩემი თავიდან მოშორება გადაწყვეტე. დაიღალე ჩემით. მე გეძებდი შენ. გეძებდი როგორც კი შენი წერილი ვიპოვნე. მაპატია ლოლი. მაგრამ თავარია რომ კარგად ხარ პატარა. მოდი რა მე მხიარული სიმღერა ვიმღეროთ. შენ ჩემი მზისხევი ხარ. მოდი. მე კარგად ვარ შენთან მაშინაც კი როდესაც ზეცა მოღუშულია. გემბელში დავრეკდა. გავარკვია რომ მოხუცი კარგადა. ეს ხომ სასწაულია. შენ მეგიყვარ ვარ?
ჩვენ შორის არ ამიყოფილა. შენგი მიმატოვე და ჩემი ოცნებები ერთიანად დაიმსხვრა. დაიმსხვრა ნაწილებად. რამე დაგარგილული? ედი დადე პისტოლეტი. ამის დაღებასაც აპირებ. ეს არის შენი გეგმა. ეს არის შენი გეგმა. არაფერი რომ არ დამიტოვო. რა ჯანდაბა გინდა ჩემგან? კიდევ რა შემიძლია შენთვის გავაკეთო? არ წახვიდე. კარგიედი, გიყოფ. როგორ ხარ ძვირფასო? კარგად ვარ. უბრალოდ იარაღი დადე. პისტოლეტი არ არის პრობლემა. გომართალი ვარ, ლული. ეს პრობლემას არ წარმოადგენს, ხომ ასეა? ედი, საქმე ლული შეარ არის. შეეხე იგზენი. შეწყვეტ, ედი. თორემ რას გააკეთე, ისევ დამარტყამ? არ გააკეთო ეს. არ შემიხო. პისტოლეტი, დადენილიც კი არ არის, ხედავ? ჯანდება. ჯანდება პატარა. მოდი აქ. ეს უბრალოდ უბედური შემთხვევაა პატარა. ჯანდება. გლენდა. გლენდა. არა. უნდა დავიდეთ. უნდა დავიდეთ. ჩვენ ეს შემთხვევითობა იყო. უნდა დავიდეთ, ლული. მე ვიცი ისეთი ადგილი, სადაც ვერავინ მოგვაგნებს. ჩვენ ვიქნებით ბონი და კლაიდი. კვერცხი შეგიძვი. დაჯიკი. მერტი საიდუმლო ვიცი კვერცხის შეწვის შესახებ. ოჯახური საიდუმლოა. გარგი. გთხოვ. გამახარი. მისმინე, ლული. ვერ გვევი იარაღებში და ტყვიებში. ვიცი რა როგორ მუშაობს და საიდან ისვრის. ეს ყველაფერი დამიმსახურე. ასევე. ვიცი როგორ გავაკეთო ის, რომ იფიქრონ ვითომ ორმა შეყვარებულმა ადამიანმა იჭუბა და ვითომ შემთხვევით მოკლეს ერთმანეთი. და როგორ გავაკრო მესამე ადამიანის შემთხვევის ადგილიდან. And I also make it look like Arasdros Arqopila ik.
was never there. Poof. Never there. Arestros. Radom. იმიტომ რომ ეს სახლი დიდი ხნით არასდროს დამიტოვებია. სულ ეს არის რაც გამაჩნია. ასე რომ გთხოვ, შეჭამეს მათის ამღძვრელი კვერცხი. მისი მომზადება ჩემმა დამმა სწავლა. ამას საჭირო განათლებას უწოდებდა. ახლა ლოს-ანჯელესში ცხოვრობს. მუშაობს რაღაც უცნაურ სკოლაში, სადაც ყველა ფრანგულად ლაპარაკობს. მას აუცილებლად მოეწონებოდი. ყოველთვის ოცნებობდა ქალიშვილზე. მე არ ვარ ქველმოქმედების ობიექტი. ვიცი, დამოუკიდებელი ხარ. შენთვის უმჯობესია რომ სახლში წახვიდე. და საიდან ხარ? პალმირა. ნებრასკა. იქ საკმაოდ კარგია. კარგი საფეხბურთო გუნდი გვყავს. ავტობუსის გაჩერებამდე ფეხით 2 საათი სავალია. შემიძლია წაგიყვანო თუ ამით შენს გრძნობებს არ შეურაცხყოფ. არა. საერთოდ არა. დედა. ღმერთო ლული. ეს ლულია. ჩვენ ძალიან ნერვიულობდით. კინაღამ გავგიჟდით. სადიყავი, როდის მოხვალ? ხვალ. ეს ძალიან კარგი ამბავია, ლული. არ დაიჯერებ რა უნდა გითხრა. სახლე გავყიდე. ყველაფერი მივყიდე ლუქს და ახლა. პალმირში ვოლმარტს აშენებენ. დედა, მე ავტობუსით მოვდივარ ლინკოლნამდე. დილი 7 საათზე დამხვდები. ძალიან ადრეა 7 საათი პატარა. მამას მიეცე ყორმელი. პატარა მამა შენი. მას მერე არ დაბრუნებულა. მან მიგვატოვა, მაგრამ ლუქსი აუცილებლად მოგეწონება, ის ძალიან კარგია და ჩვენ გადავდივართ ფიზუნია. გადავდივართ. პატარა. პატარა. არაფერი მესმის, მამაღლა ილაპარაკე. ჩვენ აქტოეულება გვაქვს. ავტობუსი შეაჩერეთ. ბადერებ და ბრუნდი შენს ადგილზე. მაპედიათ, მაგრამ მე ეპილეფსია მაქვს. კი, მაგრამ მე ახლა არ შემიძლია გაჩერება. შემომხედეთ. ზამალი მჭირდება. წინააღმდეგ შემთხვევაში ცუდად გავხდები. შენდება. შეგეძლია წაშია აპყრო ხელები. შეგეძლია გაბრაზდე და საკუთარ თავს შთაგონო რომ
არაფერი გაქვს. უბრალოდ გაიჭედო ამ ყველაფერში. You could grab the past. შეგიძლია. ხელი მოკიდო შენ წარსულს და ათრიო როგორც ლოდებით სავსე დომარა. მოიკიდო ზურგზე ახალი ტრენაჟორი. ახალი ხილის დიეტა. სულ ახალი განვითარებული სარეცხის მანქანა თავისი საშრობით. ყველაფერი მოხვედო და მოხვედო რაც მოყვება. სანამ შენი სახსრები არ გაურჩდება. მოხვედო ყველაფერი, რაც კი ოდეს მე გისურვია და აგროვო სანამ შეგეძლება. ზვირფასოლული, იმ შემთხვევისთვის თუ გადაიფიქრებ, ბო 614 ალექსანდრევ დრაივი, ლოს-ანჯელესი, კალიფორნია. და საკმარის. მაინც ვერას დროს მოხვედო. ფილმს ეხმოვანებდნენ მსახიობები. ალექსანდრე ქურესპედიანი და ნესტან ხახუბია. ხმის რეჟისორი ზურა კოკლიანი. გახმოვანებულია აჯარანეთკომის მიერ. Heart.